ადვოკატი პროკურატურაში ორ შაბათს მივლენ და ეროსი კიწმარიშვილის ნივთებს წამოიღებენ. მე შეგახსენებთ, რომ თავარმა პროკურატურამ კიწმარიშვილის გარდაცვალების საქმეზე ძიება 22 ივნისს შეწყვიტა და საქმე დახურა საგამოძიებო უწყების დასკვნით. ეროსი კიწმარიშვილმა თავი მოიკლა პროკურატურის პოზიციას, ოჯახი არ იზიარებს. ზურა კიწმარიშვილი, ეროსი კიწმარიშვილის ძმა, ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ზურა, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობა. თქვენ ამბობთ, რომ ავტომანქანისთვის ექსპერტიზის ჩატარებას აპირებთ. ვინ უნდა ჩაატაროს კონკრეტულად ეს ექსპერტიზა, იმიტომ რომ მე მაყურებელს ახლაც უთხარი, რომ პროკურატურამ დაამთავრა ამ საქმეზე ძიება? ჩვენ ამ მანქანას ასე განცალკევებულად არ განვიხილავთ. ორშაბათს ვაპირებთ, მივიდეთ პროკურატურაში და ავიღოთ ყველა ნივთი, რომელიც ეკუთვნოდა გარდაცვლილს, მათ შორის გარდა საყოფაცხოვრებო ნივთებისა, მნიშვნელოვანია მისი პირადი ტელეფონი, პირადი პლანშეტი, კომპიუტერი, სადაც საკმაოდ საინტერესო ინფორმაციის ამოღებას ვფიქრობ, ასევე ვიდეო მასალები, სადაც ასევე საინტერესო მასალებია და ჩვენთვის და ძალიან გულდასმით უნდა შევისწავლოთ. ასევე უნდა მოვითხოვოთ სატელეფონო ამონაწერები. ამას გარდა საქმეში არის უამრავი ნივთმტკიცება, რა ვიცი, ავტომობილიდან მიკრონაწილაკები ამოღებული, საექსპერტო დასკვნები. ძალიან ვრცელია ეს მასალა. ერთ-ერთი არის ავტომანქანა. რაც შეეხება ვინ უნდა გააკეთოს ეს დაკვირვება და ეს ექსპერიმენტი, რომელიც თავი დროზე გააკეთა 2 წლის წინ და ჩემი აზრით ჩვენი მოსაზრებით არ ვეთანხმებით იმ დასკვნას, რომელიც ამ ბოლო დროს გაიშიფრა და რომელიც ფაქტიურად საფუძვლად დაედო ვერსიას, პროკურატურის ვერსიას, ეს უნდა გააკეთოს იმ ადამიანებმა, ვის კომპეტენციაშიც შედის მსგავსი ექსპერიმენტის ჩატარება. ჩვენ ამ საკითხზე იურისტებთან გვაქვს უკვე ასე ვთქვათ მოლაპარაკებები, არსებობენ ადამიანები და თუ თქვენი ინტერესიც იქნა, ჩვენ თავის დროზე ვიტყვით, თუ ვინ ჩაატარებს ამ ექსპერიმენტს და ალბათ ექსპერიმენტის პასუხებიც ცნობილი გახდება ჟურნალისტებისთვის და საზოგადოებისთვის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენს ინტერესს იწვევს აი ექსპერტები, რომლებიც მონაწილეობდნენ იმ ექსპერიმენტში, რომელიც მანამდე ჩატარდა. ის იგივე ექსპერტები მიიღებენ მონაწილეობას ახლაც, თუ კი თუ სხვებზე გაქვთ უკვე ლაპარაკი? სამწუხაროდ ეს ექსპერტები მუშაობდნენ ოფიციალური გამოძიების ფარგლებში და წარმოადგენდნენ სამხარაულის საექსპერტო ბიუროს. ამ გამოძიებამ თავისი საქმე დაასრულა. აქედან გამომდინარე ის ადამიანების, ვინც ამ სისტემაში არიან, ამ შემდგომ გამოკვლევებში და ძიებაში მონაწილეობას ვეღარ მიიღებენ. სამწუხაროდ ჩვენ არ ვეთანხმებით ამ გამოძიების მიერ მოპოვებულ მტკიცებულებებზე დაყრდნობით გაკეთებულ შემაჯამებელ დასკვნას. სამწუხაროდ სულ მცირე ორჯერი იყო დასმული საკითხი საპარლამენტო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით, რაც საბოლოოდ არ გაკეთდა და ეხლა მხოლოდ ვართ ამ დამყარებული ჩვენს ალღოზე, ჩვენს დაკვირვებაზე, შრომის მოღვარეობაზე, იმიტომ რომ საქმე ძალიან ბევრი იქნება და ნახოთ ეს ექსპერტებიც ჩვენს მიერ იქნებიან შერჩეული და რა თქმა უნდა ისინი არ იქნებიან ის ექსპერტები, რომლებიც აქამდე იღებდნენ მონაწილეობას ამა თუ იმ საექსპერტო საქმიანობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მოსაზრება და ვარაუდი, რომელიც გამოითქვა თქვენი მხრიდან, რომ კვლელობა, როგორც თქვენ მიიჩნევთ, შესაძლოა მომხდარიყო არა იმ ადგილზე, სადაც მანქანა იდგა, არამედ სხვაგან. რა ამყარებს ამ თქვენს მოსაზრებას? რამდენიმე გარემოების ერთობლიობა. პირველი ის, რომ ავტომობილი დაიქოქა, აქედან გამომდინარე დიდი ალბათობა იმისა, ვის მოძრაობდა კიდეც იმ ავტოსადგომზე, გადაადგილდებოდა და იქ შეიძლება მერე კიდე ძალიან ბევრი სიუჟეტი შეიძლება განვითარებულიყო, ანუ მერე შეიძლება გამოჩენილიყვნენ ადამიანები, რომლებმაც თქვათ შეაჩერეს მანქანა რაღაც მიზეზით, ან იმით, რომ მიზეზით, რომ თქვათ ისინი იცნობდნენ მას, ან რა ვიცი, იარაღის მხარეთ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, აღარ შევავთ ახლა ამ შეუბაში. აგრეთვე ის, რომ გასროლის მიმართულებით ვიცით რა, რომ ორივე პანჯარა იყო ჩაწეული, სისხლი არ აღმოჩნდა მიმდებარედ, მანქანის მიმდებარედ. იქ არის ძალიან პატარა სივრცე, დაახლოებით 1 მეტრი იყო ფანჯრიდან კედლამდე და იქვე არის ბეტონის იატაკი, რომელზე ჩვენ
გამოძიების მიერ წარმოდგენილი ქიმიური პრეპარატებით დაამუშავეთ მთლიანად ის ადგილი და იქ სისხლის არათუ შეფები ხილული, არამედ მიკრონაწილაკებიც კი არ აღმოჩნდათ. წინამდე შემთხვევაში ამას დავაფიქსირებით და შევიდოდ ოფში. არსებობს ამის ოქმი, სადაც წერია ეს ყველაფერი. ანუ სისხლი აქეთ არ გავრცელდა. პროკურატურის პოზიცია იყო, რომ შემავალი ჭრილობიდან უფრო მეტი რაოდენობის სისხლი გამოდის გამავალი ჭრილობიდან უფრო ნაკლები, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ ხსნის ამ ფაქტს. გამავალი ჭრილობიდან ნაკლები გადის, მაგრამ სად არის ის ნაკლები, არ ჩანს, სახეზე არ არის. ასევე იყო დაკითხული, ყავდათ ექსპერტი, რომელსაც დაესვა კითხვა იმის გამო, რომ შემთხვევის დღეს იქ მოძრაობდნენ კრიმინალისტები, ხომ არ შეიძლებოდა, რომ ეს ის ნაკლებზე აპოლოდათ და ადგილიდან გამქრალიყვნენ? ხა ის ესეც ასე ვთქვათ, არ ხსნის ამ საკითხს. ხა ის ჩიკარტი არ არის, ხო, ის სითხეა, რომელიც არ აყვებოდა მთლიანად ფეხს და არ გაქრებოდა იმ ადგილიდან. აქედან გამომდინარე, ეს ორი ფაქტორი ძირითადად განაპირობებს იმ არგუმენტს, რომ ჩვენს არგუმენტს, რომ გასროლის მომენტში ავტომობილი არ იმყოფებოდა იმ ადგილას, სადაც შეგვიძლია. თქვენ ეს ვარაუდი და მოსაზრება როდის გაგიჩნდათ? აი, არგუმენტად მოყავთ, რომ სისხლის კვალი იქ უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, კედელზე. თუ კი სხვა ადგილას მოხდა ეს გასროლა ავტოფარეხის ტერიტორიაზე, შემოწმდა თუ არა თავის დროზე ავტოფარეხი მთლიანად, რომ სადმე ხომ არ აღმოჩენილა კიდევ რაიმე სისხლის კვალი? იყო ეს სამუშაო ჩატარებული? სისხლის კვალის ძიებასთან დაკავშირებით, აი ზუსტად აი ამ საეჭო საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ გამოძიებას ეს არგუმენტი წარუდგინეთ ძალიან დიდი ხნის წინ. ეს იყო შემოდგომა 2014 წლის და მინიმუმ ორჯერ ჰქონდა ცხარე დისკუსია ამასთან დაკავშირებით, რომ და ჩატარებულიყო ასეთი დაკვირვება, უნდა შეგვეტანა იქ მანათობელი ხელსაწყოები, ეგრეთ წოდებული სპეციფიკური ხელსაწყოები, რომლითაც ბნელ გარემოში მოხდებოდა დათვალიერება, მოახდენდით დათვალიერებას მიმდებარე ტერიტორიის და იყო ალბათობა იმისა, რომ სამე გვენახა ორგანული ქსოვილები, ასე ვთქვა, სისხლის ქსოვილი. ეს არგუმენტები ძალიან ძნელად გაიზიარა გამოძიებამ. საბოლოოდ დაინიშნა ეს ექსპერიმენტი, მოიტანეს ხელსაწყო, ამაზე ადრეც მაქვს მითქვამს, მოიტანეს ხელსაწყო, რომელიც იქ ვერ ამუშავდა, იმიტომ რომ ახალი იყო და მაშინ ამის ზუსტი ფუნქციონირება არ იცოდა იმ ექსპერტებმა, ვინც წარმოადგენდა ეს ყველაფერი. ხელსაწყო იყო ძალიან პატარა, ჩვენ იმდავითვე შეგვეპარა, რომ ესეთი პატარა მანათობელი ხელსაწყოთი საკმაოდ ვრცელ კედლებსა და ბეტონის იატაკს როგორ დავათვალიერებდით, თუმცა იმავე მომენტში ჰქონდა რა ხელთ ეს ქიმიური სითხე. ერთადერთი რაც შევძელით იქ გარკვეული პოლემიკის შემდეგ, გადავწყვიტეთ ფანჯრების მიმდებარე ადგილი დაგვეთვალიერებინა, იყო თუ არა იქ სითხე, იმიტომ რომ მაშინ გაგვიჩნდა ეჭვი, რომ შესაძლებელია მანქანა იყო ჩაგორებული. შემდეგ რაც ასევე ასე ვთქვათ ირიბად დაადასტურა, თუ შეიძლება ასე გამოთქვა, იმანაც, რომ ავტომობილის ჩარჩოზე არის უცხო პირის 4 ანაბეჭდია თითის, რომელიც ექსპერტთან პირად საუბარში არის სავარაუდოდ იმ დღეს დატოვებული, ვინაიდან ძალიან მაღალი ტემპერატურის პირობებში, როდესაც მანქანა მოძრაობდა, გადადგილდებოდა ღია მზის ქვეშ, ეს თითის ანაბეჭდები იმდენად დაზიანდებოდა, მანამდელი ანაბეჭდები იმდენად დაზიანდებოდა, რომ მისი იდენტიფიკაციის შესაძლებლობა გაქრებოდა, ხოლო ეს 4 ანაბეჭდი ვარგისი აღმოჩნდა იდენტიფიკაციისთვის და არ მიესადაგა არც ერთ იმ ადამიანს, რომელიც შემთხვევის ადგილზე მოძრაობდა იმ დღეს, შესაძლებელია ყოფილიყო მანქანასთან სიახლოვეს და ასე შემდეგ. ანუ ეს 4 თითის ანაბეჭდი, უცხო ანაბეჭდიც ასევე მიგვანიშნებს იმ სავარაუდო სცენარს, რომ მანქანა იდგა სხვაგან, გასროლა მოხდა სხვაგან, სისხლი არის სხვაგან და შემდგომ ვიღაცამ ჩააგორა მანქანა და დააყენა, ასე ვთქვათ, შეწეულ ადგილას, ჩამოუშვა ის მზის საფარი, რომელთაც იმ სუსტი განათების პირობებში ალბათ გაუჭირდებოდა იქ შემთხვევით აღმოჩენილ ადამიანს, გასისხლიანებული ადამიანის დანახვა და განგაში სატეხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი საკითხი მე მინდა კითხოთ ვიდეო კამერაზე, რომელიც ავტოფარეხში ეყენა. პროკურატურა თქვა, რომ ეს ეროსი კიწმარიშვილის დაყენებული იყო ეს კამერა, მისი დავალებით იყო დაყენებული, თუმცა მან
ერთი წლით ადრე ადგილმდებარეობა შეუცვალა ავტომანქანის გასაჩერებელ ადგილს. ეს რამდენად სარწმუნოდ გეჩვენებათ, რომ მას შეცვლილი ჰქონდა ადგილმდებარეობა ავტოფარეხში ბოლო პერიოდის განმავლობაში? მე ვფიქრობ, რომ ეს მოსაზრე, ეს ვერსია რეალური შესაძლებელია იყოს, მით უმეტეს რომ ამ საკითხზე ოჯახის ახლობელთან ძღოლს მე ვესაუბრე და მან პირადადაც ამიდასტურა და აქედან გამომდინარე მე ამ კამერის ადგილმდებარეობისა და მასზე გაუკვეველ დროს დაფიქსირებული თითის ანაბეჭდებთან დაკავშირებით დიდი მოლოდინები და დიდი ინტერესი არ გამომიჩენია. მე ვფიქრობ, ყოველთვის ადეკვატური ვიყავი ამა თუ იმ გარემოებებთან დაკავშირებით და ვსაუბრობდი იმ გარემოებებზე, იმ ფაქტებზე, რომელიც ნამდვილად რომლის შესახებაც მქონდა მყარი არგუმენტები. ვიდეო კამერასთან დაკავშირებით მე ასეთი მოსაზრებები არასდროს მქონია და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის ძაფი, რომელიც რეალურ გარემოებამდე მიიყვანდა თავის დროზე გამოძიებას და გასაგებია და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. თქვენ არჯერად თვითმკვლელობის ვერსიის ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ეს იყო თქვენთვის მკვლელობა პოლიტიკური, კომერციული თუ რა მოტივაცია შეიძლება ყოფილიყო აქ, ვის ინტერესებში შეიძლება ყოფილიყო ის, რომ ეროსი კიწმარიშვილი დაღუპულიყო, თუ კი თქვენ ამბობთ, რომ ეს იყო მკვლელობა? იქ მე ვამბობ, რომ აქ თვითმკვლელობის გამორიცხვის შემდგომ რჩება მხოლოდ ერთი ვერსია, ეს არის დანაშაულის ვერსია, უცხოპირების არსებობის ვერსია. ვის შეიძლება ეს ყველაფერი დაეგეგმა და განეხორციელებინა, რა თქმა უნდა, იმ ადამიანს, ვისაც არ უნდოდა ეროს კიწმარიშვილი ამ ეტაპზე, ამ ქვეყანაში იმ საქმეებით ყოფილიყო დაკავებული, რომელიც მას ბოლო მომენტში გამოუჩნდა, რომელშიც მან გარკვეული აქტივობები გამოიჩინა და რომელშიც მას საკმაოდ შორს მიმავალი გეგმები ჰქონდა. პოლიტიკურ აქტიურობასა და რუსთავი ორს გულისხმობთ? დიახ, გულისხმობ პოლიტიკურ აქტიურობას და გულისხმობ მედია საშუალებებს, რომელსაც ეროსის ხელი მიუწვდებოდა ან რაღაცა ინტერესის